Mă întrebi cum e să nu tăru documente momente simtul. Cabo garsfer, ce chlave? Ba bati e colega ubrat, ce încă unda David suat. Ერთიც ამით ჩემო კოლეგა, ჩემო ადვოკატო მეგობრო, ერთიც ამით ნების გამოხატვის საერთაშორისო სტანდარტი, საქართველოს სამოქალაქო კოდექსით, ევროპული სამართლით გახლავთ სანოტარო აქტი, რომლითაც ნებისმიერი ადამიანი არათუ ხმას განკარგავს საკუთრებას, სხვა უფლებებს, ინტელექტუალურ საკუთრებას და მე თქვი 196 ყველა არ არის შესული ანგარიში. Холоди с адамიანები რომელთა რომელთა სანოტარო აქტები მე მიჭირავთ ხელთ. აქედან გამომდინარე ხმის ნებელობა არის გამოხატული. მონაწილეობის მიღების ნებელობა. Მე გახლავთ ხატოთა კავშირის წევრიც და ხელშეკრულებით იურისტი. Arsebos, trilobis, mimartua, șenișul e bisahit,
არსებობს საბოლოო ჯამში სასამართლო თუ რა პრობლემაა? ჩემს კოლეგებს ეს ნამდვილად დაარესწავლებათ ჩემგან. Რა პრობლემაა? Და გავაგრძელოთ ჩვეულებრივად. Atom program, cetățenii, celebrii, angajați, sănătos să vină. Toți atom program. Ძალიან რთული საკითხი იყო, თითქმის მთელი წელიწადი
სახელმწიფო ქონების სტატუსი აქვს საცხოვრებელ ჩვენთონებას და მე აქედან მადლობას ვუსვამ გამგეობის წევრებს ყველას ვინც ჩვენ გვერდში იდგა და დიდი ცვალებით მოხერხდა ეს თუმცა ეს ქონება თავის დროზე და დღესაც წესით და კანონით უნდა ეკუთვნოდეს საქართველოს მხატვრებს ეს კიდე სხვა თემა და ამის მიწავა ჩვენი წარისმო მომავალში თქვენთან ერთად აქ პოზიცია და ოპოზიცია ამ საკითხში ვართ ერთიანი დიდი მადლობა მათ შემდგომი შემდგომში შეძლეთ მეტნაკლებად შემოსავლების გაზრდა და შემოსული თანხები თავდაპირველად მოხმარდა მთავარი ადმინისტრაციული კორპუსის მთლიანი საკურავის შეკეთება მთლიანად დახურეთ თითქმის ზედა საფულის ყველა ოთახში წყალი მოდიოდა პრობლემები იყო და გარემოდა და რეაბილიტაცია გაუკეთეთ ამისი დამადასტურებელი ყველა დოკუმენტაცია ხატოთა კავშირში ინახება ნებისმიერ საკითხი მე ღიად ვამბობ ჩემს სიტყვაზე პასუხისმგებელი ვარ ნებისმიერ საკითხზე წერილობით მიმართეთ საქართველოს ხატოთა კავშირის ხელმძღვანელობას ახალი იქნება თუ ძველი იქნება არ აქვს მნიშვნელობა ყველა გასცემენ იურიდიული ნორმების დაცვით კონფიდენციალურია საერთოდ ზოგიერთი საკითხი, მაგრამ წერილობით რაც შემოდის ხატოთა კავშირის წევრის სრული უფლება იმან მიიღოს ამა თუ იმ საკითხზე რაც უნდა. მთლიანად გარემონტდა, აქ დამეთანხმებიან არიან კერამიკოსები, გამოყენებითი ხელოვნების, შემოქმედებითი უბანი კერამიკის სამფროში და რეაბილიტაცია გაუკეთდა დღესაც მიმდინარეობს ეს პროცესი. ასევე გაკეთდა ორი გამოყენებითი ხელოვნების სამფრო ძალიან მაღალ დონეზე. დღესაც მუშაობს ხალხი და დამერწმუნეთ ეს არ იყო ისე ადვილი ნიშნავან ფინანსებთან იყო დაკავშირებული და მოახერხეთ ამის გაკეთება მთლიანად შეიცვალა მეტალოპლასმაზით მთელი კერამიკის სამფროების ყველა არფანჯარა და ასევე გრძელდება იქაც ეს რაც საჭიროა ისე გაკეთებთ ამას რა შევიძინეთ უამრავი კონდიციონერები კომპიუტერები რაც კი საჭიროა ყველა დოკუმენტაცია კიდევ ვამბობთ ადგილზე რაც არ იყო ადრე თელ ადმინისტრაციულ კორპუსს გავაკეთა მთლიანი გათხობა და დღესაც მოქმედებს ეს როგორც წესი და რიგია. ძალიან უმნიშვნელო საკითხებს ვერ ხები შეიძლება და ძალიან მნიშვნელოვანია ეს ყველა რივიდო რომ ჩვენ როდესაც სახელმწიფო ქონება გადმოგვეცა უზრუნველყოფის ხელშეკრულებით და მთავრობასთან გავაკეთეთ ხელშეკრულებაში გათვალისწინებულ პუნქტებზე ვალდებული ვავიღეთ ჩვენ ვალდებული ვართ ამას მოუვაროთ კონდეს სრულ წესრიგში და ყოველ ორ წელიწადში გამოწმეს სახელმწიფო აუდიტი და ჩვენ ანგარიშს ვაბარებთ სახელმწიფოს რა მდგომარეობას და რა სხმარდება მათ მიერ გადმოცემული ქონება. ამიტომ ვამახვილებ ამაზე ყურადღებას. გარკვეული პერიოდულობით ფარტების სწორად გამოყენების მიზნით გამოწმეს სახელმწიფოს ამაზე მოგახსენებთ ყველანაირმა შემოწმება ხუთი წლის განმავლობაში რაზედაც კი შემოწმა სახელმწიფოს მხრიდან მათ მიერ შერჩეული აუდიტორ ჩვენ ამას არ ვარჩევთ თვითონ მოდიან ნებისმიერ დროს შეუძლიათ შემოვიდნენ კანონში მიწერია და ხელშეკრულებაში ამოწმებენ ნებისმიერ საკითხს მადლობა ღმერთო არანაირი შენიშვნა არ მიგვიღი არც კულტურის სამინისტროსგან არც ეკონომიკის კონების მართვის სააგენტოდან ყველაფერი არის წესრიგში და ძალიან სათანადო დონეზე სახელმწიფო ქონების გამოყენება ესეც არის ერთადერთი და მთავარი ვალდებულება ჩვენი მონარქიის უნდა მიმდინარეობდეს სახელოვნებო პროფილით გამოყენებაში ყველა ყოველთვის ვცდილობთ ამას რომ პირველში ვინც კი ჩვენთან შემოდის და საიჯარო ხელშეკრულებას აფორმებს ყოველთვის მითვალისწინებთ და ჩვენ პერიოდში არ მომხდარა რომ არა პროფილით ვინმე დაიკავებინა საიმე პარტი გარდა იმ ავანტიურისტული ზოგიერთებისა ზოგიერთი აგი რაც დასაც დღეს ხდებოდა და ეს ადამიანი საერთოდ არ უნესწრებოდა სკრილობას და ის რაკმედები ჩადის ამას პირადად მე მიმართავ სადაც საჭიროა იქ აი ესე დემაგოგიას რომ აწყობენ აქ თავის დროზე როდესაც ქონებას გამოცემაზე იყო საუბარი სახელმწიფოსგან ეს ხალბატონი ჩვენი გვიციო და სამინისტროში ვერ თქვენთანაც ახსოვს როდესაც გამოვიდა ვინ უჭერს ხალხს გურამ ცერცვაძესო რომ ამ ხელა ქონებას აძლევენ რომ ხატორთა კავშირსო და ესეთი და შანხაიშიო და დახმარებები რომლებსაც მე აქ შევეხები იმ პერიოდში როდესაც პანდემიის პერიოდი იყო ესე იგი ძალიან მძიმე პერიოდში აღმოჩნდა მხატვრები და საერთოდ ჩვენი ქვეყანა და განსაკუთრებით კულტურის მოღვაწეები მე მთავრობასთან ინტენსიური კონსულტაციების საფუძველზე ჩვენი წერილობითი მიმართვისა და მათი თანხმობის მეშვეობით 330-მა კაცმა მიიღო სახელმწიფოსგან დახმარება 300 ლარიანი აქ ბევრი მათგანი ზის აქ პირად ანგარიშებზე ჩაერიცხა თანხა და ხატვართა კავშირის ხელმძღვანელობას გარდა იმისა რომ ჩვენ უწევთ რეკომენდაციას ჩვენთან ფიქსირდებოდა მათი
შემოსვა როგორც კავშირის წევრების და უდასტურებით რომ დაიკეტა საგამოფენო სივრცეები, საგამოფენო დარბაზები და ამ ხალხს ჩვენ გავუწიეთ დახმარება, ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი. ამას გარდა ჩვენი პირადი შემოსავლებისგან ათეულათასობით ლარი გავეცით ხატრებზე და მათი სიები, ახლა ხომარძავი გითხავა, მათი სიები ყველა დოკუმენტაცია განცხადებები წესისა და კანონის დაცვით ინახება ხატვათა კავშირის ბუკალტერიაში. ნებისმიერ კითხვას მე დავამთავრებ, შეგიძლიათ ამაზე პასუხი გავცეთ. ეს იყო უპრეცედენტო რამ, არც ერთ შემოქმედებით კავშირს არ გაუკეთებია ისეთი რამ. ესეც კი დამოკვეთრეს, გამოვიდნენ ტელევიზიით და ჩირქი მომწეს იმით, რომ რაღაც რაღაცები მათქონა სისულელე ფანტაზია და ვაპატიეთ ცოტა სხვაგან იყო ასეთი ადამიანი დღეს აგეთ კენციხის თავმჯდომარეობაზე. ესეც კიდე სხვა თემაა და რატო ხდება. დია აკეთე და ჩემო მეგობრებო, მე სულაც ამჭირდება ამის აკეთვა 200-მდე წარმოვიდგინეთ. 200-მდე გამოფენა გაკეთდა ჩემი მოღვაწეობის პერიოდში საქართველოს ხატვათა კავშირში. რეგიონების ჩათვლით. პირველად ხატვათა კავშირის ისტორიაში 30 წლის განმავლობაში 4 საერთაშორისო პროექტი გაკეთდა. ეს იყო მოსკოვში 230 მხატვრის ნამუშევარი გამოიფინა კარი მონაწილე მხატვრები. ძალიან დიდი ყურადღების ქვეშ აღმოჩნდით, ვიცით რა ქვეყანა, სად მივდიოდით, როგორ იყო. ბატონ ზურაბ წერეთლის გალერეაში გაკეთდა ნაწილი სხვაგან გაკეთდა, ეს იყო ერთ-ერთი წარმატებული პროექტი. ძალიან დიდი გამოხმაურება ჰქონდა ამას იქ და კულტურათა შორის დიალოგი საზღვრებს გარეშეა და პოლიტიკა ერთი თემაა, ხალხთაშორის მეგობრობა და მხატვრები საერთოდ ერთ სივრცეში ვარ და მხატვარი ან არის, ის ჩვენი კოლეგებიანც მები არიან და არამარტო ჩვენთანაც ხატვართა კავშირში ბოლო პერიოდში უამრავი მხატვარი გაწევრიან და უცხოელი მხატვრებიც კი ადარია, რუსებიც, უკრაინელებიც, ლატვიელებიც არიან, ბერძნებიც და უამრავი, რა ვიცი, აზერბაიჯანელები, სომხები და ასე შემდგომ. ამათი სიები ჩვენთანაც სრული კანონის დაცვით. ბევრი უცხოელი მეხმიანები ეხლა რომ უნდოდა თაქ ჩვენ ხელოვანზე მიეღოთ მონაწილეობა და წერილობით გამოგზავნეს და მე არ მივიდეს, იმით რომ თუ არ იქნებოდა ნოტარიულად და შესაბამისად დამოწმებული აქტი, ბევრს უარი ვუთხარით. დიდი მადლობა მათაკედან ხარდაჭერისათვის, მაგრამ ეს ჩვენ არ გავაკეთეთ, იმით რომ ამას კანონი არ ეფალესინა. ძალიან კარგად ვიცით ის კანონი და წესდება რა მიწერია იქ. წესდებისა და კანონის დაცვით არის 196 ხმა, რომელიც აქ არის მოსული და სრული უკრახლა აქ იყო საუბარი. კარგად უნდა წაიკითხონ ის კანონი და წესდება და არა ისე როგორც ადრე 10 წლის წინ ზოგიერთი მოდიოდა და როგორც ხდებოდა ეს არჩევნები და ვინც იყო და როგორც იყო სასამართლოს არეთო წავედა მე მხატვართა კავშირიდან. არ არის ესე, როგორც უნდა ისე მოავანკური ადვოკატი იმისია და იურისტი დაისვას მისი მარცხნებლის ინტერესება, ეს არ ნიშნავს იმას რომ თავდაპირა დააკნოს ყველაფერი ვინმე შეცდომაში შეიყვანოს. გამორიცხულია. წესდება ითვალისწინებს და კანონი პირი ხატვართა კავშირის წევრი, რომელიც არ ესწრება პირველობას, შეუძლია წერილობით მიიღოს მონაწილეობა ყრილობაში და შესაბამისად დამოწმებული აქტით წარმოადგინოს ეს წერილი. იქ არ წერია ეს ავამყოფია რესტორანში ქეიფობს თუ მივლინებაშია თუ სად არის. ასეთი ინტერპრეტაცია კანონის ცოტა უხერხულია რა. წესდებაში წერია სასახა. თუ ვინმეს ეპარება ეჭვი ამა თუ პიროვნებაზე, ამა თუ კავშირის წევრზე, შეუძლია შესაბამის სტრუქტურას მიმართოს და დაადასტუროს მისი კავშირის არ წევრობა. ეს უბრალოდ ცნობისათვის გამარტავ აქ რაც მოხდა და როგორც მოხდა. აი ეს პანდემიამ შეგვიშალა ხელი თორე დაგეგმილი საერთაშორისო პროექტები. მე ამის შემდეგ ეს ჩემი საანგარიშო მოხსენება მე პროგრამით გამოვა გასვაპირებ მომავალი 5 წლის განმავლობაში. გამიჩნდა საერთაშორისო პროექტები, იმიტომ რომ იცით რაც მოხდა და როგორც მოხდა ქვეყანაში. რაც შეეხება ქვეყნის შიგნით საგამოფენო პროცესს, ჯერ მარტო, უბრალოდ ვერ მომასწრე ხა დაიბეჭდა და ის ბანერი და აღარ ამომიტანე რამდენი საგამომცემლო ეს პროექტი განხორციელდა და არა მარტო ყველა გამოფენის კატალოგი მეტებოდა და რაც მნიშვნელოვანია, ყველაფერს ვაკეთებდით ჩვენი შემოსავლებიდან. სახელმწიფოსგან მხოლოდ ჰქონდა სამი პროექტი თანადაფინანსების პრინციპით. ეს იყო აქ არის ბატონი ალოდია, ვლადიმერ კანდელაკის ცხონებული ელგუ ჯამაშუკელის პროექტთან იყო დაკავშირებული, დავით პაჭაძის პროექტი და კიდევ იყო ერთი პროექტი, ის თანადაფინანსებით იყო. ასევე
Evlișulis, uisca câte adri de legarda sunem xabari al didit celebisti, da imi spuneți ce se câte dana cei, arvici imi tatola sarare, el a avșici bogzan de bodita nașaudit, cei mi magida da misi mi de bare, tuat huavravi cataloge vitari sapse. Alcopila, la imișen treva, me regiune sau zburismul da didi ma adaloga ai regiune bine chamur zanda, calci aciale xabar ta cauzili. Kutai se zhapar takavșiri, Buris, Samegrelo, Samshejavaheti, Arvici, Argamunche, Romili, Mečveni, Čveni, Papoti, Čemu Megobrevo, Amhartan, Me, Hutitsli, Zgarmanubaši, Stagmarisi, Bočentan, Etvat, Šesaba, Misi, Šetkobi, Neba, Mime, Voli, Avopena, Tardeba, Vinumes, Rajme, Dahmare, Vači, Hreba, Nesu, Mekar, Popili, Vami, Es, Valdi, Guli, Vami, Jaramis, Vamane, Pirikit, Me, Valdi, Guli, Vami, Elgan, Čaudio, Pelgan magete bine, mas rațiunea ca magete bine, absolut urât. Iis, ucmuiați proiecte bine, rați gânghurțil desigur, măgăște ne dară, martor Moscovi, desigur, angarași gânghurțil, da, bakos, eronul, muzeum, magbeuria, nu-i smonațile. Ocsta hutii, cartuni, hutii, s-a mușeuari și ei zină, ce mi proiecte bine, s-a dat, bine, dat, ce dat, hesa țari, hesa ce în Alievi, Cenci, ptava zobin, bomba valțes, Alien dit, gava pena, tanometru, cartuli, pensele, holul, pensele, zăuari, da, bucăm zata, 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 da, avelegan sada, iranele, da, cartuni, cartuni, zgama, fine, chatar, da, pe Tbilisi, chatar, da, saierta, șoriso, proiecte, zveli, iberia, rumeșit, monacile, unde, martis, miriul, pe unii sunt hatrebi, cei proiecte, pe se ceni, monacile, ceamovidne, ruseti, da, azaheti, da, belarusi, da, ucraini, da, da, zalienț, armate, unii proiecte, da, svata, șoriso, se fla, acandi, arcum, da, hatar, ce au și zlum, mizez, da, gamo, armici, miara, vezi, brațar, de la arsva, imisi, monfrego, Sucana care se ame ragazze vi amo materialul da visauro, am iz regim si zali am copelas nu gata mi pane ben, ar sa se nu mi tu, cem tu sa sta natu sa tavane de mi am stavi, noli dan da vis pe pana pe da tis Madrid, ar zara vis valia da te am des caparta capșis, ar zara vis sina si ar vis valde muliara od cardam catre vis. Ce ne ertat un nave cu timi sa tu se sahem ti posga, da vi brunu ti zrat vi utnis, dar rat ce ele da. Meti proiecte da afina sus sahencibul, da gărci da obiect cu atrops. Aia este cu el azem tavare. Da, cu el azem nișnul lovani, pentru că cu el azem ganare dangreuri situația, în zimul tvoși în treși au ușurile pe gana, socialul, economiul, probleme, tauze, bactacobile, da adamiani, trebuie să accenit, anam șoblemi ze strebia, ertim hatoare iașe musul, apin tapiru ambo, baize cum sfelat, hatoarta capșiși, vin mesraime, dahmare, vandogoda, apina suri. Ani economiuri putri, dragața putri, da, în salmartele primi, iuri, diuri, plus sacartelor, salmarte ca și nici ce mi-am zis, oare lovit, m-a spărcit iar dat gomuda. Ert, acțiune, da, asta e felul pe rame. Argami, stenie, hutințele zgarmau lui vași, și eu bolivat că era mihie. Am azi arabi s-ar lua madure. Evitorul zime, zimie, s-a iertut arabi, atuili, umaduri sau sahuri, s-a iertut esetit anam de gomuda. Asistic, te roga, că tu ești tu, pe tine, gata, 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 Pera i madamia s čuen, verci daude pita momovar se s daudgevit, visa se s čitleba čuena. Kaket le bachali pere registracija, hapota kavšina cevrebis, hvela peri becodinima, hvela peri hvela taim tavis adgirzda, hvela satanado pativ smiva get. U amravim hatuari da džildo da sahen zifo džildo, kakac adri arhdebo da, esi po gisrebis medlebit, svada sva sašuvali mebit kide, bifresrebis medalici, od carpjeni li hovskide, hatrebi arače oblebrivi hafi, šemo pedi adamijane, bida racim tavarija, ide rasu sofas. Ce mi mosul izgledam hatorta kavšiši, mi ar dami uvija, hatorta kavšiši, sazogatueba, pozicija, opozicija, vin momca, vin ar momca, absolutulat, pele sa mi mușare, tolerantulat, megobrulat, kolegialulat, da, nekide vertfel, ma tende se ligo. Cota, golo periodevši, cota ragacema ići na tavida, eset zalba, če mi brali, ja imitam rom, satanador, ja gireba na kono da taviz rozeda, Pela periez, rad trec, ce s-a gădorobin, alba tu fost banet, sfatul și legul, am spus să se gândă. Es cnovisatis, es procesi, gagzel de ba, cnescen, gamova, hedet, zalian, bev, sahem, cipostructura, smisa, ce se va leba.
ძალიან მნიშვნელოვანი იყო პირველი აქ წესი იმასთან დაკავშირებით პროგრამაში რომ წესდებაში არის ცვლილებების შესატანი. Მე პირადად ჰქონდა შეხვედრა დღევანდელ მოქმედ პარლამენტის კულტურის კომიტეტის ხელმძღვანელობასთან. Პირველად მოხდა რომ პარლამენტმა განიხილა მხატვართა კავშირის პრობლემები, სათანადო დახმარება და ყურადღება სპირდებიან. Una წარმოადგინოთ ჩვენი მოთხოვნები, რეალური მოთხოვნები, რა თქმა უნდა, რეალობასთან უნდა იყოს ახლოს, რისი გაკეთება შეუძლია სახელმწიფოს და ჩვენ რას ვითხოვთ. Ასევე შეხვედრა ჰქონდა კულტურის მოქმედ მინისტრთან, დღევანდელ ხელმძღვანელობასთან, იქაც არის რამოდენიმე პროექტზე საუბარი, როგორ გაკეთება და რას გააკეთებენ, მე ეს არ ვიცი. Ჩვენ ვართ არასამთავრობო სტრუქტურა, ეს არის აპოლიტიკური ორგანიზაცია მოიხსენებათ, ჩვენ ვალდებული ვართ და ეკუთვნის ზალხარვას ჭირდება, მიუხედავად მისი სოფხედველობისა, პოლიტიკური წამსისა თუ რელიგიური თუ სხვა თემებისა, ჩვენ ყველასთან უნდა ვიყოთ თანაბარი უფლებებით. ვალდებული ვართ დავიცვათ მათი უფლებები, სადაც საჭიროა. ეს პროცესის მიმდინარეობს, დაგეგმილია 4 საერთაშორისო პროექტი აგესრება ჩვენი ვაზმოსილი ხელოვანი ადამიანები, როდესაც ჩვენ ეს ჰქონდა შეხვედრა შესაბამის სამთავრობო სტრუქტურებთან და აგვიწყეს რომ ამას მიაქცევენ ყურადღებას, თუ რა თქმა უნდა ერთმანეთს არ დავერევით, არ შევჩამთ, არ გავა გარეთ სულდად ეს ყველაფერი, ეს არის ერთადერთი მხატვართა კავშირი. ჯერჯერობით მოახერხეთ ის რომ არის ძალიან მეგობრული, ერთად შეკრული, განსაკუთრებით რაღაცა ავადმყოფური ექსცესებისა რა. Თუ ესეთი ვინმეს რაიმე ექნება, ისევე როგორც მათ აქვთ უფლება, ასეთივე უფლება მაქვს მეც და ნებისმიერ მათგანს სათანადო პასუხი გავცეთ სამართლებრივად, მხოლოდ და მხოლოდ იურიდიული ნორმების დაცვით. მოქცევენ ერთი წუთით ხმას. Ერთი წამით გენაცვალე რა. Calvador Hatunat, care vor candidati, obiecte bat, sari în mare, program este arbol genistui, strălda, ca voi. Bella, it was a attitude, David, sunt cultura, atstelele pe hart, ma gram, dar ia cu hartra. Atstelele, Ela mocut, culi cu amis acțiile. A, ce vedea, sirțuilia. Ce s-a întâmplat? Mă bate, e sirțuilia. Pim da bir oambu pro. Ai arona mi tu vesa mara oambu. Ai se ti tauș domar astrovan istorie cu ni șemuc vede mi ti cauciris. Pretenția condes ai se ti mentalubis, anatulubis, culturis adamiens. Ați alit, da? Ami, vedea un tauri, mi tu armațiile. Eva, domnul, vaxele. Vaxele, titmis, rudru, amar, dau cargo. Კითხვებზე შემილია გაქცეთ პასუხი, როგორ იყოს ძალიან უარ დაკალოთ, არ იყოს ამაზე დიდხანს საუბარი, ისედაც რთული მდგომარეობა, სიცივია, ოჯახები გელოდებათ და ასეთ ხეში ვართ სულელა. Თუ პრობლემატიური კითხვა ან რაიმეში ან რაც მე აქ ჩამოთვალე, ძალიან უმნიშვნელოდ იყო, ძალიან მოკლედ ეს ყველაფერი რა. Თუ გინებავთ, რომ დღეს ნორმალურად, ადამიანურად და კოლეგიალურად წარმოთო, ვერაფერს ვერ მიახსენე, რა თქმა უნდა, ასეთი გამოხტომებით, მაგრამ უბრალოდ მე გიხდით ბოდის. აბსოლუტურად სორი შენიშნა რა სურვილი, მე თავიდანვე ალბათ ეს უნდა გაეკეთებინა ყრილობის თავმჯდომარეს. Იმდენი ისეული ადამიანი წავიდა 5 წლის განმავლობაში, მე წეხანო ახსენებდი, ისეთი პიროვნებებმა დატოვა და დავიდნენ ამ ქვეყნიდან უდიდესი მხატვრები, კარგი მოქალაქეები, კარგი თბილისელები. წეხან ჩვენ ვახსენებდით ივი თორიძიშვილი იყო და საუბრობდი როგორ დაამშვენებდა თუნდაც მისი ყოფნა საქართველოს მხატვართა კავშირს. ეს პირველი შემთხვევა არის, რომ ცხონებული მოგიწერეთელი მისი მეუღლე ნანაწევს რომ რამდენი ჩამოთვალო. ძალიან გამგეობის წევრები ყველა წავიდა და ძალიან
Zime, Dana Clisia, Dafro, mi-a dat astem, mi-a dat hatvama datova, ceni, mi-a gebi. Sunt ieri dumili, tmat, pati, vicet, codiș, virtilu, a se dros. Didi Malu. Tu ești pe viața mea, ce nu știu ce program ați mogat să reptau, am tare, dar și ați gândit tare. Mă duc la bar, până la fost.